კომპანიის მიერ მოწოდებული პროგრამით, რაზე ვმუშაობთ ხოლმე. ჩვენ ვმუშაობთ ყველა იმ ნაბიჯზე, რომელიც ასეთი სახელიც ჰქვია, მარტივი ნაბიჯები ჩვენი წარმატებისათვის ამ საქმეში, რა თქმა უნდა, ბიზნესის განვითარებას ეხება, რომ ადამიანებს ალუხსნა, თუ რა ნაბიჯები უნდა გადადგას, ძალიან მარტივად, არა დაძაბულობით, არა ძალდატანებით, ძალიან მარტივად, რომ ისაუბროს ამ თემაზე, დაინტერესოს სხვა ადამიანებიც, მოიზიდოს ინვესტიციებიც და რა არის ამისთვის საერთოდ მოცემული კომპანიისგან, რა გვაქვს ჩვენ, რა ინსტრუმენტებს ვიყენებთ და რა შეიძლება, რომ კიდევ მივამატოთ ამას ჩვენი ცოდნით, ჩვენი გამოცდილებით, ჩვენი პრაქტიკით, რა ჩვენ გაგვივლია. დღეს ჩვენ ამ თემებზე ყველაფერზე ვილაპარაკებთ საფუძვლიანად, მოამზადეთ თქვენი შეკითხვები და რა თქმა უნდა, როცა უკვე გადავალთ Zoom-ში, შემდეგ დასვათ აი ამ შეკითხვებს, ხომ? კი ბატონო. ეხლა ჩვენ მეგობრებო ვილაპარაკეთ იმ თემებზე, რასაც ბიზნესის ენაზე თუ შეიძლება ვასწრებ, თქვა, მე საერთოდ არ მიყვარს ეს სიტყვა. მაგრამ საჭირო ალბათ რომ თქვა, ეს არის დუბლიკაცია იმისი, რასაც თქვა აკეთებენ წარმატებული ადამიანები, ვინც ღებულობს შედეგებს, ვისაც აქვს შედეგები ამ საკითხებთან დაკავშირებით. და შედეგებში ჩვენ უნდა ჩავთვალოთ აუცილებლად, თუ ლაპარაკობთ ბიზნესზე, თუ ლაპარაკობთ ინვესტიციების მოზიდვაზე, ჩვენ აქ უნდა ვილაპარაკოთ შემოსავლებზე, რა თქმა უნდა, ხო? არცეთი ბიზნესი და არცეთი პლატფორმა და არცეთი ქმედება და არც დუბლიკაცია, რასაც ქვია, არც ეს არაფერს თვის არ არის საჭირო, თუ არა შემოსავლისთვის, ხო, ადამიანისთვის. ინტერესი იმისი, რომ აქ არის შემოსავალი, რომ არის მარკეტინგი სპეციალურად ისეთი, რომ აინტერესებს ჩვენს პარტნიორებს და ეს შემოსავალი არ არის პატარა, თუ კი ადამიანს მუშაობა უნდა, ნამდვილად დღეს რომ ამაზე ვისაუბროთ და ამაზე სწავლებაც გავიაროთ, ვისაც არ იცის დღემდე, თქვა, ეს როგორ უნდა აკეთოს, ხო? მოკლედ ამ დეტალებზე ცოტას ვისაუბრებთ აქ, ცოტას შემდეგ უკვე პირად შეხვედრაზე, ხო? 20 წუთის შემდეგ. კარგი, ესე იგი, მოდით აქედან დავიწყოთ, რომ ჩვენ მეგობრებო ვართ კომპანია, რომელსაც 2014 წლიდან საშუალება ჰქონდა, რომ ესე იგი მარტო კონკრეტულად აქციების გაყიდვაზე კი არ ემუშავა, არამედ ორგანიზაციად შეექმნა ნებისმიერ პარტნიორ შეზღუდვის გაკეთება. ანატოლი იუნიცკის შესთავაზეს ეს მეთოდიკა. აქ ხშირად ეძახიან ხოლმე ქსელურ მარკეტინგს, მაგრამ ეს არ არის ქსელური მარკეტის კომპანია, მარკეტინგის კომპანია. პირველ რიგში ეს ვიცოდეთ, იმიტომ რომ ეს არის ტრადიციული ბიზნესი აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე, რასაც SkyWay ჯგუფის მოღვაწეობა და მუშაობა ქვია 2014 წლიდან. მაგრამ ინვესტორებისათვის შეიქმნა ეს პლატფორმა, რომელიც საშუალებას მისცემდა და დაინტერესებდა თითოეულ ინვესტორს, რაც შეიძლება და სწრაფად ის 32%, რომელიც უნდა გაყიდულიყო ბაზარზე ანატოლი ივინსკის ინტელექტუალური საკუთრების 32%, მას შეწყობოდა ხელი. ძალიან მარტივია ამის გაგება, რატომ უნდა ყოფილიყო ისეთი მექანიზმი, ისეთი მოდელი, რომელიც მას ხელს შეუწყობდა, რომ ეს მოხდარიყო სწრაფად. და ფაქტი სახეზეა, რომ დღეს მეგობრებო, უკვე 2021 წელსში ვართ, უკვე რა თქმა უნდა გაიარა ამდენი ეტაპი, ძალიან დიდი დროც გავიდა 2014 წლიდან, ხომ? საქართველოს ჯგუფი 2017 წლიდან მუშაობს. პარტნიორები, რომლებიც ამ საქმით ვართ დაკავებული, ამაზე ვმუშაობთ, განვითარებაზე ვმუშაობთ, მხარდაჭერას უკეთებთ კომპანიას. ეს ყველაფერი, მეგობრებო, ქართველებმა დავიწყეთ, თუ საქართველოს გუნდმა დავიწყეთ 2017 წელში, მაგრამ ეს ყველაფერი 2014 წლიდან მიმდინარეობს. საკმაოდ დიდი დროა გასული, მაგრამ ფაქტი სახეზეა, რომ ეს პროექტი განხორციელდა. ის, რაც უკვე განხორციელდა, იმას, რასაც უკვე ჩვენი თვალით უყურებთ, რასაც უკვე ვხედავთ, რაც შეგვიძლია რომ პირადად ვაჩვენოთ ნებისმიერ ჩვენ ნაცნობს, ახლობელს, როგორ ვითარდება პროექტი, როგორ დაიწყო მშენებლობა, რომ უკვე ვართ ბოლო ეტაპზე. აი ამ კრაუდ ინვესტიკის მეთოდით 15 ეტაპად დაყოფილ, ასე რომ 15 ეტაპად დაყოფილ პროექტში ვართ უკვე მე-14 ეტაპის მეორე ნაწილში, გადავდივართ 21 ივნისიდან. გამიგეთ? ამიტომ ეს ყველაფერი, როდესაც შენ რეალურად გაქვს დღეს ხელში, გაქვს ინსტრუმენტები, გაქვს მასალა, გაქვს ონლაინში ძალიან ბევრი საშუალება,
რომ ადამიანს ეს რეალურად აჩვენონ და ამის გარდა ისეც რომ არ იყოს, დღეს მაგალითად კომპანიამ გამოგზავნა და ალბათ მე ამას გამოვაქვეყნებ სპეციალური კითხვარი, რომელშიც წერია, რომ იმ ადამიანებს, ვისაც უნდა ჩავიდნენ ადგილზე, ობიექტზე და ნახონ რა არის გაკეთებული Skyway-ში, რა შეიძლება რეალურად აჩვენო ადამიანებს, ჩვენ იცით თქვენ რომ ყოველ წელიწადს დავდიოდით ფესტივალზე, ეკოფესტივალი ერქვა ასე ბელორუსიაში, მარინა გორკაში და ამას ყველაფერ ჩვენი თვალით უყურებდით, ეს ყველაფერი თუ გვინდა რომ ჩვენ კიდევ ვინმეს ვაჩვენოთ, ეს გრძელდება მეგობრებო და სპეციალური კითხვარი გამოგზავნა თუ რამდენია ადამიანი შეუძლია, აქვს თუ არა მას საშუალება გადაკვეთოს საზღვარი, ჩავიდეს ბელორუსიაში, ალბათ ამას ეხება ეს კითხვარი და ამ კითხვარს ყველასთან დავაგზავნი, რომ ქონდეს სურათი კომპანიას, თუ კი გააკეთებს ამ ფესტივალს, რისი მოლოდინი უნდა იყოს, ხო? ჩავა თუ არა საზოგადოება და არის თუ არა ამ პანდემიის პროცესში მთელ მსოფლიოში განწყობა და საშუალება, რაც თავარია, ხო? აუ ამრავი რეგულაციები არსებობს, რის გამოც ადამიანები სხვა ქვეყნებში ესე აქტიურად ვეღარ დაფრინავენ, როგორც ეს იყო ადრე, ხო? ამიტომ ყველაფერი, რაც კეთდება დღეს კომპანიაში, ყველაფერი კეთდება ჩვენთვის, ინვესტორებისათვის და კიდევ იმ ხვალინდელი ინვესტორებისათვის, რომლებიც უნდა შემოგვიერთდეთ. რატო ვაკეთებ მე ამ ხელას შესავალს დღეს? და არა მარტო დღეს, ზოგადად რომ ვიცოდეთ ყველამ, ხო? დღეს არის ძალიან გამარტივებული, მეგობრებო, ადამიანებს აუხსნათ თუ რა არის ეს პროექტი, თუ რა ასაძლევს მას ეს ინვესტიცია, თუ რა ასაძლევს მას ეს ფასიანი ქაღალდი, ეს სააქციო პაკეტი რა ასაძლევს, რა მოგებას მიიღებს და კიდევ სანამ დივიდენდებს მიიღებს, რა საშუალება ექნება, რომ მანამდეც ქონდეს სარგებელი, ხო? დღეს ეს არის ბევრად მარტივი, ვიდრე, რატომ ამ ხელა ისტორია ვთქვი, ვიდრე ეს იყო 2014-ში, 2016-ში, 18-ში და ასე შემდეგ. იმიტომ რომ მაშინ, როდესაც ინვესტიციები კეთდებოდა, რეალურად საჩვენებელი ნამდვილად არაფერი არ იყო და გასაგებია, რომ მათ ამ შემთხვევაში იმ ადამიანებმა, ვინც მაშინ შემოვიდა პროექტში, მოიგეს აქციების რაოდენობაში, მაგრამ დრო და მოლოდინის რეჟიმი იყო საკმაოდ ხანგრძლივი, მინდა გითხრათ, მაგრამ ის, ვინც გვიან შემოვიდა, ჩვენი სახით ვთქვათ, არ იყო გვიანო, სადღაც შუა ნაწილში მე-19 ეტაპზე ვართ მოსული და ვინც ეხლა შემოვა, მეგობრებო, ის ადამიანი გასაგებია, რომ აქციების რაოდენობა ნაკლებია დღეს იგივე პაკეტებში, რომელიც 2014-ში და წინა წლებში იყიდებოდა, ბევრად ნაკლებია და ეს სწორიც არის, ასეც უნდა იყოს. სამაგიეროდ ამ ადამიანებს შემცირებული რა აქვთ, აი სწორედ ის განცდა, ის ლოდინის რეჟიმი, ხო, ის მოგების სიახლოვე, რომ რა შეიძლება მალე დაიჭირონ მოგება და სარგებელი, ხო? რამხელა განსხვავებაა, გასაგებია, რომ სხვას ეხლა ამ შემთხვევაში მილიონობით აქცია შეიძლება ხელში ეჭიროს, ვიდრე ჩვენ, ვინც ეხლა შემოვიდა ჩვენს პროექტში, მაგრამ დღეს ძალიან ბევრს აქვს საშუალება გაზარდოს თავის აქციო პაკეტი და ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ჩვენს მერეც მოვა მე-14-ის მეორე ნაწილში, თუ ეს იქნება მე-15 ეტაპზე, კიდევ უფრო შემცირებული და კიდევ უფრო შემცირებული, ხო? აქციების რაოდენობა ყველა შემთხვევაში მოგებულში არიან, იმიტომ რომ როდესაც 15 ეტაპი დაიხურება, აქ იქნება მხოლოდ ცალობითი აქციების გაყიდვები, მეგობრებო. ჩვენ ეს უნდა დავიმახსოვროთ, უნდა ვიცოდეთ, რას ნიშნავს დღეს ინვესტორი გახდე Skyward Community-ს პლატფორმაზე, გახდე თანამშრომელი, გახდე ფასიანი ქაღალდის მფლობელი და საერთოდ თანამონაწილე გახდე აი ამ ტექნოლოგიების. ჩვენ ეს უნდა დავინახოთ რეალურად, ვიგრძნოთ, გავიგოთ და სხვასაც ეს აუხსნათ. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი დღეს ამ პროექტში. იმიტომ რომ დღეს მსოფლიოში ნამდვილად არ არის გათამამებული ბევრი, მით უმეტეს ქართველები არა ვართ გათამამებული ასეთ პროექტებში მონაწილეობით, მეგობრებო. არა ვართ ნამდვილად გათამამებული. დღეს ბაზარზე არ არის ასეთი წინადადებები, რომელიც გაძლევს საშუალებას უმოკლეს ვადაში ნამდვილად იგზნოთ თავი სერიოზულ ინვესტორად. უმოკლეს ვადაში იგზნოთ თავი აი ასეთ თუნდაც პირდა ვთქვათ მდიდარ ადამიანად, რომელსაც ერთმევა ახალი ტექნოლოგიების, ინოვაციური ტრანსპორტის ტექნოლოგიების თანამონაწილე ინვესტორი იქნებით, მეგობრებო. ესეთი სახელწოდება და ასეთი სტატუსის შეთავაზება დღეს ძალიან ბევრს არ აქვს. და თუ დღეს ძალიან პატარა პროცენტი ვართ კომპანიაში, რომლებმაც ვიცით, ნამდვილად პატარა ეს პროცენტი, რომელმაც ვიცით ამის შესახებ, გვაქვს საშუალება, რომ ჩვენ და ჩვენს ოჯახის წევრებს ამ ხელას იკეთე გაუკეთოთ და ჩვენს ახლობლებს, მეგობრებო, ეს არის ნამდვილად გამოსაყენებელი. ჩვენ ახლა არც უნდა ვდუმდეთ ამაზე.
სადაც კი შეგვიძლია და როგორც კი შეგვიძლია, ყველას უნდა ვაგებინებდეთ ამ პროექტის შესახებ, სანამ ჯერ კიდე არის საშუალება, რომ რაღაცა ადამიანებს ვაყიდინოს ეს სააქციო პაკეტები, რომ მათაც ეს სიკეთე გაუკეთოთ და მოუტანოთ, ხო? გამიგეთ, ეს აუცილებლად გასააზრებელია ნამდვილად, აი ეს საკითხები. ახლა რაც შეეხება იმას, რაც მე თქვენ გაგიხსენით აქ სლაიდის სახით და გაჩვენებთ, აქ არის მეგობრებო ნაჩვენები, ფაქტიურად რა არის აქ ნაჩვენები, ნახეთ, რომ ადამიანები, ვისაც ჩვენ შეგვიძლია რომ ველაპარაკოთ, დაუპატიჟოთ, მოვიწიოთ, მოვიზიდოთ ინვესტიციები, გავაგებინოთ ამ პროექტის შესახებ და საერთოდ ყველაფერზე ამაზე ვესაუბროთ, ამ ადამიანების შემოყვანა პროექტში შეიძლება ორნაირად, ბევრნაირად შეიძლება, მაგრამ ერთი ვარიანტი არის, როდესაც ჩვენ პირადად იწევ ნებისმიერ შენ ნაცნობს, აკეთებ რეგისტრაციას, აძლევ რეფერალურ ბულს, აკეთებ რეგისტრაციას მისას და ესენი ყველა შენი პირადი რეფერალური ბმულით არიან რეგისტრირებულები. ეს ნიშნავს, რომ თითოეული გადახდილი ინვესტიციის თანხი და თქვენ გექნება 15% და ამ ადამიანების პირდაპირ სპონსორი ხდებით. აი ეს არის მაგალითად, აი ეს ნაწილი ზუსტად ეს და არის მეორე, სადაც თქვენ შეგიძლიათ სიღრმე განავითაროთ. ეს ნიშნავს, რომ შეგიძლიათ იგივე თქვენივე პარტნიორები, თქვენი მოწვეული პარტნიორები, იგივე აბსოლუტურად შეგიძლიათ თქვენივე მოწვეული პარტნიორები ერთმანეთის ქვეშ გააკეთოთ რეგისტრაცია, რომ თქვენ ამით მიიღოთ კვალიფიკაცია უფრო მაღალი პროცენტი ორგანიზაციის სქემიდან, ხო? და ნებისმიერ ადგილას შესთავაზოთ მათ რეგისტრაცია. თქვენ ამის საშუალება გაქვთ. აი როგორ გექნებათ ამის საშუალება? ამას მე დღეს თქვენ აგიხსნით და როგორ შეიძლება შექმნათ ორგანიზაცია, რომელიც თქვენ დღეს ხვალ ზეკ, როდესაც დამთავრდებათ 15 ეტაპი, მერეც ძალიან დიდ სარგებელს მოგიტანთ, მეგობრებო, როდესაც დაიწყება ბირჟაზე გასვლა, აქციების გაყიდვის პროცესი, როდესაც ახალი პროდუქტები დაგვემატება და აი ეს ორგანიზაცია იქნება, რომელიც თქვენ მოგიტანთ შემოსავალ სტაბილურად და მუდმივად მომავალში და არა მომავალში, არამედ სრულად აეხლა ერთ წელიწადში, ორ წელიწადში, მეგობრებო. ვინც დღეს ორგანიზაციის შექმნაზე და განვითარებაზე არ ფიქრობს, გასაგებია მათ ექნება სააქციო პაკეტები. ესეც არის საკმაოდ კარგი სარგებელი, მაგრამ ბევრად უფრო საინტერესოა, როდესაც შენ დღეს შეგიძლია შექმნა შენთვის გრძელვადიანი სამსახური, მეგობრებო. დღეს უკვე ჩაუყაროთ საფუძველი თქვენს გრძელვადიან სამსახურს, რასაც აგერ ჩვენ ვაკეთებთ და ჩვენთან ერთად ვინც არიან პარტნიორები, ვინც აკეთებენ. შეხედეთ და მიხვდებით, რომ ეს არის ძალიან სარგებლიანი პოზიცია დღეს ამ კომპანიაში, ძალიან სარგებლიანი. მესმის, რომ არსებობს სხვა კომპანიები, მესმის, რომ ადამიანები სხვაგანაც მოღვაწეობენ, არის უამრავი პროდუქტი დღეს ამ პანდემიაში, ძალიან მოთხოვნადი გახდა პროდუქტის კომპანიების და არის ძალიან დიდი ბევრი შეთავაზებები, გასაგებია, ჯანმრთელობა არის პირველ ადგილზე, რა თქმა უნდა, მაგრამ იქ ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ ჯანმრთელობის კუთხე და აუცილებლად უნდა ვიყოთ და მივხედოთ საკუთარ ჯანმრთელობას, მაგრამ პარალელურად ჩვენ აუცილებლად უნდა შევქმნათ ფინანსური სტაბილურობა, რომელიც ხელშეგუწყობს, რომ გრძელვადიანი გეგმები დავსახოთ და მშვიდად და წყნარად ვიყოთ ხვალინდელი დღის იმედი გქონდეს. გამიგეთ, ეს პლატფორმა და ეს კომპანია ამის საშუალებას ნამდვილად იძლევა. აი სწორედ ეს მინდოდა მეთქვა აქ დასაწყისში და ეხლა მე მინდა ვისაუბროთ სწორედ იმ მარტივ ნაბიჯებზე, რომელსაც ნამდვილად მარტივია, მეგობრებო, თავი არის ვიმოქმედოთ. თუ არ ვიმოქმედებთ, თუ არ გადავდგავთ ჩვენ ამ ნაბიჯებს, თუ არ გავაკეთებთ ზარს, თუ არ დავაპატიჟებთ ადამიანს, თუ არ ვილაპარაკებთ, გავახოთ პირი და ვისაუბროთ, ხო? თუ ჩვენ ამაზე დუმვართ და ხმას არ ვიღებთ, არაფერი თავისთავად არ ხდება. არ ხდება, მიუხედავად იმისა, რომ კომპანიას აქვს ძალიან ორგანიზებული სისტემა, სადაც არის ვებინარებიც, ცოცხალი ჩართვებიც, პირდაპირ ჩართვებიც, ტელეხიდებიც, აი ამდენ რაღაცას ვაკეთებთ, ხო? ვიდეო მასალაც, რეფერალური ბმულებიც, ძალიან ბევრი არის ეს ტექნიკური მასალა, მაგრამ ამ მასალას უნდა პროფესიონალურად გამოყენება, თუ გინდათ რომ შედეგი მიიღოთ. და არა ისე რომ მხოლოდ ასე ვთქვათ, მკვდარი ინფორმაცია, ცოცხალი არა, ის უკვე ჩაწერილი და გაშეშებული ინფორმაცია ყველგან გადავაგზავნოთ. ეს არ მოიტანს შედეგს არასოდეს. არასოდეს არ მოიტანს შედეგს. აქ არის საჭირო უშუალო საუბარი, უშუალო ლაპარაკი, უშუალო შეხვედრა. გამიგეთ, უშუალოდ უნდა უხსნათ ადამიანს და იმას, რასაც აგზავნით ამ მასალას, ვიდეო მასალას, ხო? ეს უნდა იყოს თანმხლები ჩვენი საუბრისთვის. საუბარი უნდა ახლდეს ამას. სხვანაირად ინტერესს ადამიანში ვერ გამოიწვევთ, ხო? ჩვენ ახლა სხვათა შორის პარალელურად გავდივართ ტრენინგებს
სადაც სუსტად უკავშირზე როგორ გავცეთ უკავშირი, ამაზე გვექნება საუბარი და ძალიან საინტერესო თემთხვევა ჩვენი ეს ბიზნეს შეხვედრა, ეხლა რა შეხვედრასაც ვაკეთებთ დღეს და პლუს იქით ჩატარებული ეს ტრენინგები, ეს ყველაფერი უნდა გავაერთიანოთ მეგობრებო, ერთმანეთს გააძლიერებს ეს ყველაფერი და შედეგი ნამდვილად იქნება ძალიან საინტერესო. მოკლედ, პირველი ნაბიჯი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს არის მეგობრებო, ნახეთ დააკვირდეთ, სლაიდსაც აწერია, როგორ უნდა შევქნა სისტემა. სისტემის შექმნა ქვია მეგობრებო, სტაბილურად გაკეთებულ ნაბიჯებს, რასაც სტაბილურად აკეთებს ადამიანი, სისტემატიურად აკეთებს ადამიანი და სისტემატიურობა, ამ ნაბიჯებს სისტემატიურობა მაშინ მოიტანს შედეგს, თუ კი შენ ამას აკეთებს სისტემატიურად და არა 1000 ერთხელ და არა სიტუაცია თუ მოგიტანს ამას, რომ ადამიანს ამაზე დაელაპარაკო, არა მეგობრებო. თუ გნევათ შედეგი ბიზნესში, ეს უნდა ვაკეთოთ სისტემატიურად. დავგეგმოთ მაგალითად დღეში რამდენჯერ შეიძლება გავაკეთოთ ზარი, ან გავაკეთოთ სია, ხო? დღეში რამდენჯერ შეიძლება ეს გავაკეთოთ. პირველი ნაბიჯი არის დაპატიჟება. ჩვენ რაც არ უნდა დავარქვათ აი ამ პირველ ნაბიჯს, გნებავთ ისე მოყვეთ ისტორია, გნებავთ სიტუაციური შეხვედრა გვაქვს რაღაც, სიტუაციამ მოგვიტანა და იმიტომ ვისაუბრეთ ამაზე. ყველაფერს ქვია პირველი ნაბიჯი, რასაც გავაკეთებთ, მაგრამ როცა გააზრებულად, შეგნებულად, გადაწყვეტილად აკეთებთ ამას, თანაც სისტემატიურად, აი ამ შემთხვევაში ამ პირველ ნაბიჯს აქვს უდიდესი შედეგი. ესე იგი, ეს პირველი ნაბიჯი არის მაინც ის რაოდენობა ადამიანებისა, რომელსაც ჩვენ ჩავთვლით, რომ უნდა დავპატიჟოთ, თუნდაც დღეში რამდენი, ან კვირაში რამდენ ადამიანს უნდა უთხრათ და დავპატიჟოთ, გამიგეთ? აი ამას აქ მნიშვნელობა და თვეში რამდენი იქნება ეს ადამიანი. როცა ადამიანი მეუბნება, მე პირადად მეუბნება, რომ აი მე მუშაობ, მე ვეპატიჟები, არავის ეს არ უნდა, არავის, აი ასეთი პასუხებს, როცა მოდიან, მე არ ვღებულობ ასეთ პასუხებს. პასუხებს, იმიტომ რომ როგორც კი მე კითხავს, დავსვამ, რამდენია ეს ადამიანი, ვისაც შენ დაპატიჟება გაუკეთე, მოიწვიე, აუხსენი პროფესიონალურად, გააგებინე მასალამი ეცი და ასე შემდეგ, აი აქ უკვე ნამდვილად არის არაადეკვატური პასუხი, იმიტომ რომ სამუშაო ჩატარებული არ არის. გამიგეთ რა შეიძლება საქმე? აი ეს პირველი ნაბიჯი არის დაპატიჟება. მეორე ნაბიჯი არის უკვე მეგობრებო, სწორედ აი ეს 4 ნაბიჯიანია ჩვენი მუშაობა. მეტი აქ ბევრი არაფერი არ არის. აქ მთავარია თვითონ ნაბიჯზე ჩვენ როგორ ვიქცევით, ხო? აი აქ მეორე ნაბიჯი არის ინფორმაციის მიცემა. ან პირდაპირ ვებინარზე შევოყვოს, აი ხა ტარდება ვებინარი, ხო? ასეთივე ვებინარი ტარდება 4 შაბათობით მიროპოლისის პლატფორმაზე, სადაც პრეზენტაციას ისმენს ადამიანი. თუ უბრალოდ ბულს გავგზავნით ადამიანს და ეტყვი, რომ შედი ახლა შენ და ვებინარს უსმენ, ესე არ შევა მეგობრებო და არ დაინტერესდება. თქვენთან ერთად უნდა გააკეთოს ეს, უნდა შეუწყოთ ხელი, იქვე უნდა უთხრათ. აი ახლა შენ, მე შენ გამოგიგზავნი ბულს, შენ ჩამოტირ თავ ამ პროგრამას. მიროპოლისის პროგრამა უნდა ჩამოტვირთო სტუმარმა, იმას ეს არ აქვს. არცეთ ადამიანს და არცეთ სტუმარს, ვისაც შეიძლება რომ ჩვენ დაპატიჟება გავუკეთოთ, მიროპოლისი როგორც ასეთი ნამდვილად არავის არ ექნება. თუ თქვენ ამ ნაბიჯზე ამას არ გააკეთებთ, მარტო ეუბნები რომ ბულს გამოგიგზავნი, შეიძლება იმ ადამიანს ძალიან კარგად იცის როგორი მოქმედებს, მაგრამ ეზარება, იმიტომ რომ ინტერესი, თქვენი ინტერესი უნდა დაინახოს, უნდა დაინახოს თქვენ როგორ ყურადღებიანად ექცევით ამ პიროვნებას. თუ ამ ადამიანმა იგრძნო რომ თქვენ უბრალოდ რაღაც ბული გადაუზამეთ და ვიდეო ხა შენ ეს და მოусმინე პრეზენტაცია და ასე შემდეგ, აი ნამდვილად გეუბნებით, თქვენი თავი დააყენეთ მის ადგილას, ნამდვილად დაგეზარებათ რომ შეხვიდეთ. გამიგეთ? არა იმიტომ რომ პატივს არ გცემთ, არა, ამაში არ არის საქმე. უბრალოდ თქვენ რომ ხართ დაინტერესებული ამ საქმით, თქვენ რომ ხართ მონდომებული ამ ბიზნესში იყოს წარმატება, ამ კომპანიაში იყოს წინსვლა, აი ეს ყველაფერი ჯერ თქვენში უნდა დაინახოს და შემდეგ გააკეთებს ის ამას. მიხვდით რა არის აქ ყველაზე მთავარი? თქვენი დამოკიდებულება ამ ბიზნესთან დაკავშირებით, თქვენი დამოკიდებულება ამ პროექტთან, ამ ტრანსპორტთან, ამ საქმესთან, ამ ინვესტიციებთან და ასე შემდეგ. ყველაფერი არის თქვენ დამოკიდებულებაში. როგორც კი ამას დაინახავს, თქვენ შეთავაზებულ ვებინარს ნამდვილად მოусმენს თქვენთან ერთად და არა მარტო თვითონ რომ შევიდეს, იმან თქვენი უნდა დაგინახოთ, რომ თქვენს ხართ აქ. გამიგეთ რა შეიძლება თქვენ? ამ შემთხვევაში ის ვებინარს უსმენს. ეს რაც შეიძლება რომ გამოიყენოთ ეს სისტემა კომპანიის. მეორე, ამას რომ მოусმენს მეგობრებო 4 შაბათს, თქვენ შეგიძლიათ უკვე სადღაც შუალეთში პარასკევს მაგალითად ამ ადამიანს გაესაუბროთ კითხვებზე პასუხთან დაკავშირებით და დანიშნოთ შემდეგი აი ეს მესამე შეხვედრა.
ეს მესამე ნაბიჯი არის სწორედ ის, რომ ადამიანს უკვე გავლილი აქვს ინფორმაცია. გნებავთ ეს ვიდეო მასალაა და გნებავთ ვებინარი არ აქვს მნიშვნელობა. მოკლედ წარმოდგენა აქვს რაზეა ლაპარაკი. აი ამ წარმოდგენასთან ერთად თქვენ შეგიძლიათ ამ მესამე ნაბიჯზე გააკეთოთ პირადი საუბარი მასთან, შეხვედრა და თუ მაგალითად აქ ბევრი კითხვები არ იქნება და დაინახავთ, რომ ესეთი დიდი ინტერესი არ არის, თქვენ აქვე ამ ადამიანს ეუბნებით, რომ უნდა გააცნოთ ჯგუფი, რომელიც ამ თემაზე მუშაობს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ან ადამიანი, რომელიც ამ თემაზე მუშაობს, ან იყოს ავტორიტეტი, იყოს პროფესიონალი, იყოს ლიდერი ამ კომპანიის, რომ სულ ერთია ვინ არის, ჩვენ გვაქვს ლიდერთა საბჭო და იმის იქეთ კიდე ძალიან ბევრი პროფესიონალი პარტნიორი მუშაობს, ვისთან შეხვედრაც მას დააინტერესებს. რა კუთხით შეგიძლიათ ამ ადამიანთან გააკეთოთ აი ეს წინადადება? იმ კუთხით თუ ვის თავაზობთ, ვისთან შეხვედრას თავაზობთ, მასზე უნდა გაკეთდეს მეგობრებო, ამას ქვია პრომოუშენი, მასზე უნდა გაკეთდეს 2-3 წინადადებით პრომოუშენი, რატომ გინდათ, რომ თქვენი სტუმარი ეს ადამიანი შეახვედროთ ამ პიროვნებას. თუ პიროვნებაზე არ გინდათ გააკეთოს ეს, უნდა უთხრათ, რომ ეს არის გუნდი, რომელიც ამ თემაზე მუშაობს, ხვდები ყოველ კვირას ხვდებიან სტუმრებს Zoom-ში და ეს ადამიანი შეგიძლია შემოიყვანოთ Zoom-ში. თქვენ შეგიძლიათ Zoom-ი გამოიყენოთ პირადი შეხვედრისთვისაც, მაგრამ წინასწარი შეთანხმებით ჩემთან ან რომელიმე ლიდერთან, ან შეგიძლიათ გამოიყენოთ საერთო შეხვედრაზე. საერთოდ როგორ არის, იცით, საერთო შეხვედრები კარგია, ცუდი არ არის კითხვა-პასუხის რეჟიმშია, მაგრამ როცა არის საერთო, ეს ადამიანი თვლის, რომ ეს არის ყველასთვის და არა მისთვის. თუ ადამიანი გრძნობს, რომ თქვენ გაქვთ ინტერესი მასთან ერთად აკეთოთ ეს საქმე, ან მას კონკრეტულად მასზე გაქვთ აქცენტი გაკეთებული, ის გრძნობს, რომ თქვენ გინდათ, რომ მას განსაკუთრებული ყურადღება მიაქციოთ, ხო, ამ შემთხვევაში უფრო პასუხისგებლიანი იქნება აი ამ კვირის პრეზენტაციაზე, თუ პირადი შეხვედრა მითუმეტეს. და როცა ზოგადად ეპატეჟები, რომ ეს ტარდება და შემოდი და მოусმინე, ის ტარდება და მოусმინე, ამ შემთხვევაში ადამიანისთვის ეს როგორც სადღაც კინოს უყუროს და დაბრუნდეს მერე სახლში. ეს ყველასთვის რაც ტარდება, ეს კონკრეტულად ჩემთვის არ არის, ასე თვლიან. და როგორც ზოგადად შემოდიან, ასე ზოგადად მიდიან. გამიგეთ? აქ აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა თუ ვინ არის ეს ადამიანი თქვენთვის. თუ ეს არის უცხო ადამიანი, შეიძლება პირად შეხვედრაზე, ნუ ცივი კონტაქტი, ან ლიდი, ან ცივი კონტაქტი, ან რაღაც ასეთ, ხო? შეიძლება პირად შეხვედრაზე არც დახმობა მოგცეთ და არც თვითონ არ ჩათვალოს, რომ ჭირდება ეს და ძნელი იყოს მისი პირად შეხვედრაზე მოყვანა და ასეთი ღონისძიებები ბევრად უფრო მომგებიანი ამ შემთხვევაში, მაგრამ თუ ის არის თქვენი პირადი ნაცნობი, ყველა შემთხვევაში გირჩევნიათ პირადად პირად გასაუბრებაზე შემოიყვანოთ. იმიტომ რომ ის ადამიანი მიხვდება საკუთარ ინტერესებს და არა საზოგადოდ ყველასას. საკუთარ ინტერესებს და ჩვენც მივხვდებით მის ინტერესებს, რომ მას მივეხმაროთ, ხო? აი მესამე ნაბიჯია ყველაზე საყურადღებო, აი აქ მესამე ნაბიჯი, როგორ ვიქცევით რა შემთხვევაში? აქ არის ყველაფერი კონკრეტული. ვინ არის ეს ადამიანი? რა ნაბიჯები გვაქვს გაკეთებული? ხო, მეგობარია, ახლობელია, თანამდებობის პირი, ამასაც მნიშვნელობა აქვს, ვინ არის ზოგადად ცხოვრებაში, რა პიროვნება რას წარმოადგენს, იმიტომ რომ არის სხვადასხვა მიდგომები ადამიანებთან და ჩვენ ამ მიდგომებსაც გასწავლით, სხვათა შორის მექნება ამაზე ტრენინგი აუცილებლად, ვისთან როგორ შეიძლება რომ ვიმუშაოთ ბიზნესში, ბიზნესთან დაკავშირებით და ამას აქვს მნიშვნელობა. ესე იგი მესამე ნაბიჯი ჩვენ თუ სწორად გავთვალეთ, აი ესე დავარქვათ, ხო? სწორად დავგეგმეთ, მეოთხე იქნება უკვე ძალიან ნაყოფიერი. აი ეს არის გადამწყვეტია მესამე ნაბიჯი. როგორ ამ ადამიანს, რომელსაც ჩვენ ინფორმაცია მივეცით, მოვიწვიოთ კიდევაც და ინფორმაციაც უკვე აქვს, ხო? ა როგორ შეიძლება მასთან ერთად უკვე საქმიანი მოლაპარაკება ვაწარმოოთ? გამიგეთ? როგორ შეიძლება საქმიანი მოლაპარაკება ვაწარმოოთ? აი ეს. გამიგეთ? აი ეს არის მეგობრებო, ეს 4 ნაბიჯი, რა შემთხვევაში ჩვენ ყველაზე მეტად უნდა ვიმუშაოთ, აი ყველაზე მეტად ამაზე უნდა ვიმუშაოთ ახლა ჩვენ. ხო? მაგრამ აქ ყველაზე მთავარი გარდა ამისა, ხო? აქ ყველაზე მთავარი ის არის, რომ ჩვენ უნდა გქონდეს რაოდენობრივად ადამიანების რაოდენობა. ერთ ადამიანს ვუთხარით და ერთ ადამიანს დავეყოთ და ერთ ადამიანზე ვუმუშაოთ მთელი თვე, ეს ნამდვილად დაუშვებელია, ხო? მეთანხმებით ალბათ.
ამიგეთ? ამიტომ ის რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ აქ თქვა საპრეზენტაციო მოგამზადოთ ადამიანების რაღაც რაოდენობა, ეს იქნება 2, 3, 5, 10, 15 თუ 30, მნიშვნელობა რა თავარი აქვს იყოს რაოდენობა და ჩვენ არ უნდა ვიყოთ ისე არ უნდა ვიმოქმედოთ რომ მხოლოდ ერთ ადამიანს გადავყვეთ, ასე ვთქვათ, ну აი ესეთი სიტყვებით რო ვთქვათ. ეხლა ნახეთ ადამიანები, რომლებიც ჩვენთან არიან ბიზნესში. Ну ბიზნესში როგორ პლატფორმაზე ჩვენთან არიან, რეგისტრირებული ინვესტორები არიან, ინვესტიციები გაკეთებული აქვთ. ამ ადამიანებს ჭირდებათ კიდევ რაღაცა, ის არის რაღაცა, რომელსაც ჩვენ ვეძახით მეგობრებო, ყურადღება მიმაქციოთ ახალ პარტნიორს, ხო? ნახეთ რა არის ეს. პირველი, რასაც ჩვენ ვარკვევთ ადამიანთან, ეხლა მithumetes, აი ეხლა ამჟამად ბევრი ახალი პარტნიორი არის კომპანიაში, რომელთანაც სპონსორება უნდა ჩაატარონ ასეთი სამუშაო. პირველ რიგში უნდა გავარკვიოთ რა მიზნებით მოდის ეს ადამიანი, რომ ჩვენ ვიცოდეთ რამდენი დაუთმოთ მას დრო. აი ეს აი ამ სლაიდზე დაწერილია, რომ ამას შეიძლება სია, ნასონთა სია. გნებავთ ამას ნასონთა სია და არქვით, გნებავთ უბრალოდ თქვენი რესურსები რაც არის იმის, მოკლედ თქვენ სპონსორთან ერთად ეს უნდა ავწონდავწონოთ, როგორ შეიძლება ამ თქვენი სანაცნობოდან თუ ეს იქნება რეკომენდაციები თუ რაც იქნება, ამ ადამიანებით გავაკეთოთ ისეთი ბაზა, რომელზედაც თქვენ იმუშავებთ. აი თქვენ უნდა შექმნათ თქვენი ბაზა, რომელზედაც იმუშავებთ, თქვათ, კვირაში რამდენი დღე შეგიძლიათ, ხო, როცა მიზნები გათვალისწინებულია, ჩვენ ასე ვთქვათ, ქაოტურად არ ვმუშაობთ, ხო? უკვე ვიცით როგორ უნდა გავაკეთოთ, დრო რამდენი უნდა დავგეგმოთ. ამ ჩვენს ბაზაში რამდენი ადამიანი გვეყოლება იმის მიხედვით, ხო? როგორ უნდა გავაკეთოთ მათი მოწლევა, ესეც უნდა აუცილებლად გავსაზღვროთ. როგორ ჯობია ტელეფონით ჯობია, WhatsApp-ში ჯობია, სად ჯობია რომ გავაკეთოთ ეს შეხვედრა, თუ Zoom-ში თუ ასე შემდეგ თუ რეალურად სადმე კაფეში, ხო? შემდეგ ამ ადამიანს ჩვენ პარტნიორთან უნდა გავაკეთოთ პრეზენტაცია, რომელსაც ის გამეორებს, თუნდაც უნდა ვასწავლოთ მას მინიმალური პრეზენტაცია. რა შეუძლია რომ ამ თავის სტუმარს აუხსნას, სიტყვიერად აუცილებელია რაღაც აუხსნათ. ისე არ შეიძლება მხოლოდ ვიდეო მასალაზე დაყრდნობა, ხო? რა შეიძლება, რამდენ წუთიანი შეიძლება ეს იყოს, რა შეიძლება რომ ეს ეხებოდეს, ვინ არის მისი სტუმარი აქედან გამომდინარე. გამიგეთ? შემდეგ ჩვენ რას ვაკეთებთ ამ ადამიანთან? აი ეს 4 ნაბიჯი რაც გითხარდი, მესამე, მეოთხე ნაბიჯია ფაქტიურად უკვე სწორადღების მიქცევა ამ ჩვენ სტუმართან. და მერე უკვე ბოლოს შეხვედრა, ის მეოთხე ნაბიჯზე არის სწორედ ის, ადამიანი დაინტერესდება უკვე ამ თემით და დაინტერესების შემთხვევაში უნდა შეახვედროთ ისეთ პროფესიონალს, რომელთან ერთადაც ყველა შეკითხვას გაევლის, რომელიც მას აინტერესებს, ამავე დროს მიიღებს მოტივაციას, ამავე დროს მიიღებს ახსნა განმარტებას, თუ რა მოგება იქნება, რა სარგებელი იქნება, როდის, როგორ და ასე შემდეგ და მხოლოდ მერე ყალიბდება ადამიანი. ეს მეგობრებო შესაძლებელია გაკეთდეს ერთ კვირაშიც. ამას არ ჭირდება თვეები, ამას არ ჭირდება ბევრი დრო. რაც უფრო მოკლე დროში კეთდება ეს ყველაფერი, მით უფრო არის ეფექტური და შედეგიანი. ამ ადამიანთან ერთად, ხო, ამ ადამიანთან ერთად უნდა განისაზღვროს მოკლევადიანი პირველ რიგში მოკლევადიანი მიზნები და რა თქმა უნდა გრძელვადიანზეც ვისაუბრებ. რატომ? იმიტომ რომ გამომდინარე თუნდაც იქიდან რომ ახლა 21 ივნის ჩვენ გადავდივართ უკვე ბოლო ეტაპზე, მე-14 ეტაპის ბოლო ნაწილზე და ძალიან მალე მე-15-ზეც გადავალთ, ეს ცხადდება ხოლმე საერთოდ წინასწარ ეტაპები, როცა მოდის მოახლოებული ახალი ეტაპი, წინა ეტაპის ბოლო ნაწილს აცხადებენ ხოლმე, ხო? ამიტომაც არის ესე გამოცხადებული. ეს ნიშნავს, რომ ის ადამიანები, ვისაც მოიწვევთ პირველი რასაც ეუბნებით, სწორედ ეს არის. რომ ახლა არის ისეთი მომენტი, რომ არის მოსასწრები ამის გაკეთება, ნამდვილად მოსასწრებია, მეგობრებო, და ის ადამიანი მიხვდება, რომ არის რაღაც მნიშვნელოვანი, რომელსაც თქვენ მას თავაზობთ, მნიშვნელოვანი საკითხია, ხო? აი დღეს შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი ამის გადაწყვეტა, იმიტომ რომ უკვე ბოლო ეტაპია და ადამიანს გვინდა რომ სარფიანად ვაყიდინოთ ეს აქციები, სარფიანად. კი ბატონო, მერე როდესაც ბირჟა იქნება ძალიან ბევრი იქნება სურველი რომ იყიდოს და კიდეც იყიდიან, როგორც იქნება ბირჟაზე, მაგრამ ეს ბევრისთვის მომგებიანი და სარფიანი შეიძლება არ იყოს. გამიგეთ, ვიდრე ჩვენთვის არის დღეს. და ადამიანი უნდა მიხვდეს, რომ თქვენ ამას აკეთებთ, იმიტომ რომ ის არის თქვენი ახლობელი და თქვენ მას იკეთეს უკეთებ. აი ეს პროცესი არის დასამუშავებელი თვითონ ადამიანთან, ვისაც თქვენ ამ ბაზაში შეიყვანთ და გადაწყვიტოთ, რა ახლა მაგალითად ამ 10 ადამიანს,
ავარჩი ერთადი ადამიანი და ამ ათ ადამიანთან მე უნდა ვიმუშაო. ან იმ ერთთან, ან იმ ორთან, არა მნიშვნელობა, ხო? ჩვენ უნდა გავიაროთ თითოეულთან ეს საკითხი, ვინ არის, რა არის, რა ინტერესები აქვს, როგორ შეიძლება მასთან გავაკეთოთ პრეზენტაცია და შეთავაზება და ამის მიხედვით ვიმოქმედოთ. ეს ყველაფერი, მეგობრებო, უნდა ჩავიწეროთ, რა თქმა უნდა, ჩვენს წინაკებში, რომ ეს არ დაგვამიწყდეს და არ უნდა დავტოვოთ ჰაერში ეს ინფორმაცია. აუცილებლად უნდა იყოს დაწერილი თქვენს ყოველდღიურებში, ბლოკნოტებში, რომ კონდეს მას რეალიზაცია, ესე ჰაერზე არაფერს არ გეკმათ. და ამავე დროს, როდესაც ჩვენ ვისაუბრებთ ჩვენს ახალ პარტნიორებთან სწორედ ამ საკითხებზე, მასთან ერთად აუცილებლად უნდა დავგეგმოთ კვალიფიკაციები, იმიტომ რომ ეს კვალიფიკაციები, მეგობრებო, რასაც ახლა თქვენ აღხედავთ, ლიდერი, მასტერი თუ ექსპერტი თუ ასე შემდეგ, ეს ყველაფერი არის შემოსავალი უფრო მეტი, ვიდრე არის ჩვეულებრივი პარტნიორისთვის. თუ ჩვენ ვმუშაობთ, თუ ჩვენ გვინდა, რომ პარტნიორული პროგრამა გამოვიყაროთ, თუ ჩვენ გვინდა რომ შევქმნათ ორგანიზაცია, რატომ არ უნდა ვიფიქროთ კვალიფიკაციაზე, თუ მაინც ვქმნით ორგანიზაციას, მაინც ხარჯავთ დროს, ენერგიას და ასე შემდეგ, მაშინ ისე ჭკვიანურად უნდა გავაკეთოთ ეს, რომ კვალიფიკაცია სტანდარტული იყოს, რომ ამ კვალიფიკაცია მოგცეთ მეტი პროცენტული ანაზღაურება, ვიდრე ჩვეულებრივ პარტნიორს აქვს, ხო? ეხლა იყო მაგალითად შემთხვევა, როდესაც პარტნიორები მწერდნენ, რომ ინვესტიციის რა რაოდენობა ჰქონდათ გაკეთებული, რომ ჰქონდათ დიდი რაოდენობის ინვესტიციები კომპანიაში და გამომდინარე იქიდან, რომ კვალიფიკაციები არ იყო დაგეგმილი, ამ ადამიანებს ბევრად ნაკლები აქვს შემოსავალი ამ დარეცხული პროცენტებით, ვიდრე შეიძლება ჰქონოდათ ლიდერის სტატუსში, ვიდრე შეიძლება ჰქონოდათ მასტერის სტატუსში, გამიგეთ? ამიტომ, როდესაც თავიდანვე გეგმავთ კვალიფიკაციას, ძალიან კარგია ეს, რომ ყველა ის თანხები, რაც დაგერიცხევათ ბონუსების სახით, ეს იქნება მაგალითად არა 5%, არამედ 7%. არა 7%, არამედ 15%. გამიგეთ? აქვს ხომ მნიშვნელობა ორჯერმეც, როცა იღებთ შემოსავალს, გეკუთვნით და რატომაც არა, მხოლოდ იმიტომ, რომ კვალიფიკაცია არ გვაქვს. რატო ხო შეიძლება, აი როგორც მე თქვენ დაგიხსენეთ თავიდან, რომ რეგისტრაციები თქვენივე პირადი მოწეულების გააკეთოთ ისეთი სახით, რომ მოხდეს ან ეს კვალიფიკაციები გაკეთდეს. ამ კვალიფიკაციებზე დღეს ჩვენ ზუმში ვილაპარაკოთ, აქ ახლა არ გამომახვილებ ყურადღებას, ხო, ამაზე. და რაც მთავარია, ორგანიზაციის შექმნა, სწორედ ნუ ეს კვალიფიკაციას და ორგანიზაციას ერთმანეთთან კავშირშია. თუ კი ჩვენ ვიფიქრებთ, რომ მოვიწიოთ ადამიანები და გავაკეთოთ პერსონალური ჩვენი ქსელი, გავაკეთოთ ორგანიზაცია, ხო, ეს კარგია, როდესაც კიდევ მოწეულ ადამიანს თავიდანვე ფიქრობ და ეუბნები და აყენებ საქმის კურსში, რომ მას შეუძლია აქ ამ ორგანიზაციის შექმნა და რომ ამაში მოგეხმარებათ ჯგუფი, ხო, და სპონსორი მოგეხმარებათ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ადამიანებს თუ კი მუშაობა უნდათ ჩვენს კომპანიაში და პლატფორმაზე, მათ აუცილებლად ექნებათ სურვილი, რომ ყავდეთ თავიანთი გუნდი. გუნდი მნიშვნელოვანია, გუნდი ქმნის თქვენი საქმიანობის სტაბილურობას. როდესაც ეს ადამიანები სწავლებას გაივლიან, კვალიფიკაციებს გააკეთებენ, ხო, თქვენს გუნდში და იქნებიან თქვენსავით მონდომებული, ხო, ერთი მიზნები გაკავშირებთ, ხო, და ერთად დაგეგმავთ თქვენს მიზნებს და გეგმებს გააკეთებთ ამ კომპანიასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, თქვენი საქმიანობა იქნება ბევრად ეფექტური, თქვენი შემოსავალი იქნება ბევრად მეტი, ვიდრე შეიძლება საკეთოთ მარტო, ხო? თუმცა ინვესტიციების მოზიდვა კიდევ ვიძახი, ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება და თქვენ ეს დარიცხვები გეკნებათ, თუ იქნება ჩვეულებრივად, ასე ვთქვათ, არაორგანიზებული დარიცხვები მაინც გეკნებათ, ამას არავინ არ გიკრძალოთ, როგორ გნებავთ ისე აკეთეთ, მაგრამ თუ ეს იქნება ორგანიზებული, დაგეგმილი კვალიფიკაციასთან ერთად, ეს ნიშნავს, რომ თქვენ ფაქტიურად უკვე იწყებთ ორგანიზაციის შექმნას და გუნდის შექმნას. გუნდი, ვისაც უმუშავია თქვა კომპანიებში და საერთოდ ორგანიზაციებში, მოგიხსენებათ, რომ არის უდიდესი ძალა და გამოცდილება ყველაფერთან ერთად, ხო? აი, ასე რომ ასე, ესე იგი, ჩვენ უნდა გავაკეთოთ მაინც გვერდშერაულით, რომ იმ ადამიანების სია, რომელთან ერთადაც ჩვენ გვინდა რომ ეს ვაკეთოთ, ყველა ინსტრუმენტი, რომელიც შეიძლება რომ გამოვიყენოთ ამისთვის, ეს იქნება დაპატიჟება. არის კიდევ, მეგობრებო, ახლა ვიზიტკას ვაჩვენებდი, ეს ვიზიტკები, როდესაც ფიზიკურ შეხვედრებზე ხშირად ვიყავით, ძალიან აქტიურად ვიყენებდით ჩვენ და სპეციალური ვიზიტკები კომპანიამაც კი დაბეჭდა და გამოგვიგზავნა, მაგრამ დღეს გამომდინარე ონლაინ ურთიერთობებისა ჩვენ შეგვიძლია ონლაინ დაპატიჟებებით ჩვეულებრივად გავაკეთოთ. ან შევქმნათ ასეთი რაღაცა ვიზიტკა ონლაინით და ისე გავაგზავნოთ, თუ გინდათ რაღაცა სახე მისცეთ ამ დაპატიჟებას. თუ არა და ყველაზე მარტივ ურთიერთობებს, უბრალო ურთიერთობებს, უბრალო ზარს,
თქვენი სიტყვებით გულით ნათქვამ დაპატიჟებას, მართლა არაფერი არ ჯობია. არცერთი ვიზიტკა და არცერთი ოფიციალური სახე ამას ვერ შეცვლის უბრალოდ, გამიგეთ? თქვენ გულწრფელ დამოკიდებულებას ყოველთვის გრძნობენ ადამიანები. მაქ არის ჩამოწერილი ახლა ის საკითხები, რომელიც შეიძლება რომ ჩვენ ამ სიასთან დაკავშირებით გამოვიყენოთ, ახლა ესეც არ გვინდა გავიაროთ, ხო? და აქ ამის გარდა, იმის გარდა ახლა ვენაზედაც ვილაპარაკეთ, საუკეთესო სტარტი არის, ნამდვილად არის თქვენს ახლობლებთან ერთად ამაზე ახლობლებისთვის პატარა პრეზენტაციის ჩატარება. თქვენ მე მაგალითად შემომიტანე ასეთი მექანიზმი სამუშაო, როდესაც ლიდო გენერაციის პროგრამა მუშაობდა და ალბათ ეხლაც დავიწყებთ, სადაც უცხო ადამიანთან ონლაინით ლიდებზეა ლაპარაკი, როდესაც სოციალურ ქსელებში იყო რეკლამა გაკეთებული, ესე იგი ადამიანები შემოდიოდნენ თვითონ წერდნენ თავის მონაცემებს და ეს ლიდების სახით ჩვენ პროგრამაში შემოგდიოდა. შემდეგ ამ ლიდებს მე ვარიგებდი ჩვენს პარტნიორებში და ისინი ამ ტელეფონებზე რეკავდნენ. ესე იგი რატომ მინდოდა რომ აქ მეტი ადამიანი ყოფილიყო ჩართული? იმიტომ რომ მათ ისწავლეს აქ პრეზენტაციების ჩატარება, კითხვებზე პასუხის გაცემა. ფაქტიურად ეს ადამიანები, ვინც ლიდო გენერაციის პროგრამაში იყო, დღეს ყველა მზად არის ამისთვის, აბსოლუტურად. და ეს ისე იმდენად თავისთავად მოხდა. ფაქტიურად პრაქტიკა გაიარეს აი ამ პროგრამაში მათ. ჩვენ შეგვიძლია იგივე პრაქტიკა გავაკეთოთ ყოველგვარი ლიდო გენერაციის გარეშე, მეგობრებო, და თითო სტუმართან შეხვედრა ჩაგატარებინოთ თქვენმა სპონსორმა, იგივე ზუმში, იგივე ვოტსაპში, იგივე სკაიპში. დღეს ონლაინ რეჟიმში ასეთი მუშაობა არავის აღარ უკვირს, არც ეს დაპატიჟება არავის აღარ უკვირს, არავინ არ არის ასე ვთქვათ მწყრალად ონლაინ სივრცესთან. ის ადამიანი, ვინც შეიძლება რომ დღეს ინვესტიცია გააკეთოს, იმ კატეგორიაზე ვლაპარაკობ, ხო, იმ ხარისხის ადამიანზე, იმათ ნამდვილად ეციან ამ ინსტრუმენტების მოხმარება და ფიქრობ, რომ ნამდვილად უკვე მცდელობა ქონიათ, დარწმუნებული ვარ, ვისაც ექნება მცდელობა, ყველას ექნება ეს შეხვედრა. თავარია კონდეთ სურვილი და გადაწყვეტილება მიიღოთ, რომ ეს აკეთოთ, ხო? აქ ეხა ძირითადად არის ორგანიზაციულ საკითხებზე, როგორ უნდა გაუკეთო ორგანიზაცია შენ ბიზნესს, როგორ უნდა მოგორო, როგორ ჩაიწერო, როგორ დანიშნო შეხვედრა და ასე შემდეგ. ესეთი დეტალებია, მეგობრებო, თუ ვინმეს უნდა რომ ეს ვასწავლო, ამასაც გასწავლით. თუმცა ამ დეტალებზე მე ვფიქრობ, რომ დღეს იმდანაც პროფესიონალური მომზადებულია ადამიანი და გუნდი თვითონ Skyway-ში და ეს პლატფორმა თვითონ და ეს შეთავაზება ისეთი დონისაა, რომ აქ მოსული ინვესტორები ამ უნარებს ნამდვილად ფლობენ. მე დავწმუნებული ვარ, რომ ასეა. სულ სხვა კატეგორიის ინვესტორები ყავს, საზოგადოება, რომელიც აქ შემოვიდა ჩვენს კომპანიაში, სულ სხვანაირი მზაობა აქვთ. ასეთივე იქნება თქვენი გარემოცვაც, არავისთვის არ იქნება უცხო აი ეს ურთიერთობები, გამიგეთ? და ყველაზე საინტერესო ის არის, გააჩნია ხო რა ზეპატიჟები ადამიანს, რომ ეს არ იქნება რაღაც შაბლონური ტექსტები, ეს არ იქნება შაბლონური თემა, რაღაც პროდუქტის ყიდვაზე, გაყიდვაზე და ასე შემდეგ. ეს არის აბსოლუტურად განსხვავებული თემა, რომელიც ყველას აინტერესებს, აბსოლუტურად განსხვავებული, ხო? თქვენც კარგად იცით, რომ ასე არის. ესე იგი, თუ ჩვენ რაზედაც ვილაპარაკეთ, ეს ნაბიჯ-ნაბიჯ სისტემატიურობაში გადავიყვანთ ამას ყველაფერს, მეგობრებო, და ამას გავაკეთებთ სისტემატურად. ეს არ ხდება ერთ დღეში და ორ დღეში, მაგრამ არც 5 წელი არ ჭირდება ამას და არც თვეები არ ჭირდება. სულ გჭირდება, ჩვენ სამუშაოდ გჭირდება სისტემატიურობა. გავიმეოროთ თავიდან, რომ დავიწყებთ 1-2 კვირა და 1 თვე მაქსიმუმ. თუ ამას ჩვენ ყოველდღიურობაში გავაკეთებთ, უკვე გექნებათ გუნდი, რომელიც შემოსავალს უკვე მოგიტანთ. უკვე იქნება, ეს უკვე კვალიფიკაციით შეგიძლიათ რომ გააკეთოთ. ნამდვილად შეიძლება 1 კვირაში, 2 კვირაში, 3 კვირაში, 4 კვირაში. ამაზე მეტი არ ჭირდება. და მე უკვე გადავდივართ ისეთ სამუშაოზე, რასაც ქვია გუნდთან მუშაობა, ჩვენს მოგეხმარების და აი ამ ადამიანების ჩართვა სისტემაში. ძალიან მნიშვნელოვანია, მარტო რეგისტრაცია და მარტო ინვესტიცია არ ნიშნავს თქვენ სტაბილურ განვითარებას, ხო? აქ არის აუცილებელი სისტემაში შემოვიყვანოთ შემდეგ ეს ადამიანები. დავიწყებთ ჯგუფში დამატებით, დავიწყებთ მათ შემოყვანას პარალელურად, ყოველთვის უნდა შეახსენოთ თქვენ ახალ პარტნიორს ვებინარზე, შემდეგ დავიწყებთ შემოყვანას უკვე დამფუძნებლების ბოდიშვილი მართლობითი საბჭოს ვებინარზე, ალექსეი სუხაძოვის და მასლოვის ვებინარებზე. უნდა მივაჩვიოთ ეს ადამიანები, თუ რუსული არ იციან, რა თქმა უნდა, ამას ქართულად შემდეგ ჩვენ ყოველ კვირას პრეზენტაციებზე ვაჟღერებთ. მათი ჩატარებული ვებინარებიდან ინფორმაცია მთლიანად ჟღერდება, მეგობრებო, ყოველ კვირას 9 საათზე საღამოს ქართულ ენაზე ჟღერდება ჩვენს მიერ, ხო?
და ასეთი სახით ადამიანები ჩაერთვებია სისტემაში, ხო? რა თქმა უნდა, უნდა გავარკვიოთ ამ დაპატიჟებული ადამიანებიდან, ვინც ინვესტორები ხდებიან, რამდენად უნდათ, რა თქმა უნდა, პარტნიორული პროგრამა დაძალებით აქ არაფერი არ არის. თუ კი მათ ოდნავ მაინც აქვთ ამის ინტერესი, ან შეიძლება არც იციან, რამდენად საინტერესოა ეს სამუშაო, ჩვენ ეს აუცილებლად მათ უნდა აუხსნათ, ხო? ასე რომ ასე, ჩვენ ეხლა, მეგობრებო, ნამდვილად ამ წუთში ეხლა მე ამ პლატფორმაზე არ დავიწყებ იმ ელემენტარულ ზარებზე და ტელეფონზე საუბრის ეთიკაზე ლაპარაკს. მე ვფიქრობ, რომ საუბრის მეთოდიკა ყველას გამომუშავებული აქვს, უყოს შემთხვევაში დღეს ვინც აქ გვესწრებიან, ალბათ პარტნიორები ისიციან, თუ არა და ზუმში დავსვათ კითხვები, როგორ გავაკეთოთ ეს, რა ბარიერები გვაქვს, რა გვიშლის ხელს, როგორ შეგვიძლია რომ გავაკეთოთ უფრო სწრაფად ეს შემოსავლები ქონდეს უფრო სწრაფად და უფრო სწრაფად შევქნათ ეს ორგანიზაცია. აი ყველაფერ ამაზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენ ამ საღამოს, ხო? კიდე რა შემიძლია მე თქვენ აქ სლაიდებიდან გაჩვენოთ. ეს არის სულ, მეგობრებო, ეს კითხვები და პასუხები, რა შეიძლება იყოს ჩვენი შეხვედრების დროს, რა კითხვები აქვთ ყველაზე ხშირად ჩვენს სტუმრებს, ხო? არსებობს ალბათ ერთი 100 შეკითხვა მეტი არა, რომელსაც სულ ერთ ეგივე შეკითხვები, რომელსაც სვავენ ადამიანები, ხო? სანამ გახდებიან პარტნიორები, ისე იგი არის კითხვები, რომელიც სულ ერთი და იგივე ტრიალებს ისმება, სანამ რეგისტრაციას გააკეთებენ, არის კითხვები, როდესაც რეგისტრაციის შემდეგ ისმება და არის, როდესაც უკვე პარტნიორია ინვესტორი და სვავს აი ასეთ შეკითხვებს. ყოველთვის აქ ამ ახალ ადამიანებს შეკითხვები, სამათარი გაყოფილი და აი სამი ეტაპზე არ არის აუცილებელი ყველაფერი წინასწარ ვიცოდეთ. პირველ ეტაპზე გასწავლით რა კითხვები ისმება სტუმრებისგან და როგორ უნდა გასცეთ ამაზე პასუხი. მეორე ეტაპი არის უკვე რეგისტრაციას როაკეთებთ, ძირითადად ტექნიკური საკითხები და თავის მოგების კითხვები აქვს ხოლმე და სწორედ აი აქ მეორე ნაწილშია კითხვები, რომელიც ეხება პარტნიორულ პროგრამას. ისინი ინტერესდებიან ხოლმე, ხო, სტუმრები და ყველაზე კარგია, როდესაც აქ აჩვენებთ თქვენ პარტნიორულ პროგრამას იმ ჭრილში, რომ თუ კი ეს ადამიანი იხდის თავის განმადებას და მითუმეტეს ეხლა არის ხუთიანი განმადებები, ხო? და რომელი პაკეტიც არ უნდა არჩიოს, მაინც 5 თვე უნდა იხადოს და არა 10 თვე და აქვე აუხსნათ, წარმოიდგინეთ თქვენ ახლა რომ 10 თვის განმავლობაში მეორე მესამე თვეს როდესაც უკვე ქმნიდნენ ჯგუფებს და შემოსავალი შემოსდიოდათ, ხო, უკვე იხდიდნენ თავის განმადებებს ამ შემოსავლებით. 5 თვეში უნდა დაფაროს მან განმადება, ესე იგი უფრო უნდა დავაჩქაროთ ჩვენ ეს პროცესი ახალ პარტნიორთან, რომ მან იგრძნოს, რას ნიშნავს ინვესტიციის მოზიდვა და იქიდან დარეცხული ბონუსი კომპანია რომ გადაუხდეს და როგორ მიეხმარება მას განმადების გადახდაში. აქ ძალიან დიდი სტიმული აქვს ხომ ადამიანებს. ამიტომ აი ეს არის ასახსნელი და შემდეგ უკვე როგორც ინვესტორი რო ხდება, როგორც ინვესტორი, აი იქ რა კითხვები აქვს ხომ ადამიანებს, ხო, ყოველთვის აქვს, სანამ გამყარდებიან თავის პოზიციაში, სანამ თავის გადაწყვეტილებაში გამყარდებიან, ეს შეკითხვები ყოველთვის არსებობს. და უფრო მეცაც გეტყვით, დიდხანს რომ არიან პარტნიორები და ხო შემდეგ როცა ამთავრებენ განმადებების პაკეტს, მე რი არის ხომ კიდევ კითხვები, მეგობრებო, ხო, როგორ გავაკეთო, რა გავაკეთო, შემდეგი რა ავიღო და ასე შემდეგ და აი ეს პროცესი შემდეგ კიდევ გრძელდება, რა თქმა უნდა. ჩვენ კონკრეტულად ახლა ჩემ გუნდზე ვიტყვი, რომ საქართველოში დღეს ძალიან ბევრ პირობებს უქმნი მე ჩემს პარტნიორებს, რომ მათ კომფორტულად იგზნონ თავი, რომ ისინი იყვნენ დაინტერესებული და მიიღონ იმაზე მეტი, ვიდრე შეიძლება კომპანია მოგცეთ, ხო? ჩვენ რაც გაგვაჩნია ცოდნა და ჩვენ თავისთვის რაც გვიკეთებია, ეს წლებია 4 წელი, ხო? აბსოლუტურად ყველაფერი მინდა რომ გადავცეთ ჩემი გუნდის წევრებს, მაგრამ ესეც არის ის ინტერესი, რომ მინდა რომ ორგანიზაცია გაძლიერდეს, ხო? გასაგებია ხა ჩვენ რო ტრენინგებს ვატარებთ, მე რასაც ვაკეთებ ახლა პარტნიორებისათვის დამოკიდებულებების ტრენინგი, ეს არის აუცილებელი დღევანდელ ცხოვრებაში, რომ ადამიანი გაერკვიოს თავის თავში პირველში და შემდეგ იმაში, როგორ ცხოვრობს, როგორ მოქმედებს და როგორ შეიძლება რომ ის ბევრად უფრო წარმატებით იმოღვაწეოს და იცხოვროს, ვიდრე არის და ამის საშუალებას მე გაძლევთ და რა ვიცი, მაქსიმალურს ვაკეთებ, რაც შეიძლება, ხო? ამიტომ ეს ყველაფერი არის გამოსაყენებელი. მე ვფიქრობ, ჭკვიანურად გამოიყენო ის, რაც დღეს გეძლება, ძალიან მნიშვნელოვანია. მე ასე ვფიქრობ. ამიტომ ყველას მოგიწოდებთ ამ შემთხვევაში, რომ ჭკვიანურად გამოიყენოთ. სხვას არაფერს მოგიწოდებთ დამატებით, მაგრამ ამას ნამდვილად, ხო? და აქ არის კიდევ ლაპარაკი, თუ კი დაწვრილებით გაუყვებით ამას, როგორ უნდა მოусმინოთ კლიენტს, ხო? როგორ უნდა ველაპარაკოთ კლიენტს და ასე შემდეგ, ხო? მოკლედ, მეგობრებო, დღეს ეხლა მე ამ პლატფორმაზე შეხვედრას დავასრულებ ამით.
და გადავალ Zoom-ის პლატფორმაზე, უკვე კერძო შეკითხვებზე და ჩვენს უკვე კერძო ინტერესებზე, რაც არის, რაც უფრო გვაინტერესებს, იმ თემებზე ვილაპარაკებთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, აქ რომ დაესწარით და მომისმინეთ და ეხლა უკვე, რა თქმა უნდა, უფრო კონკრეტულ საკითხებზე გადავიდეთ, ხო? მადლობა და შეხვედრამდე Zoom-ში. ეხლა გადავერთობით.